რაღაც მზერა საიდანღაც შენი სულის ღრმა კუნჭულში ჩახედული არ გასვენებს ვინ გიყურებს ასე მწარე დაჟინებით ამ თვალებით გაბედული დავხედული ის ყოველთვის შენ გვერდზეა სულთან დაგდებს ცოდვებს გითვლის ვერ წაუხვალ თუ კი ერთხელ შეიცანი დაიჭირე მისი მზერა არ მოთხუდე ნუ ენდობი მისი სახე ასე სათნო დაბავშური გაღიმება ჯოჯოხეც თუ დაკვირდება რომ გაეცე გვიანი სიზმარშიც კი გევლინება მისი სახე ანგელოს შეგუე და გაჯერა გაგამწარებს გადაგთელოს და ბოლომდე დაგიმონებს ერთხელ მაინც თუ შესვლა და დაიჭირა შენ მზერა.